საქართველოს მოსახლეობა გაძლებაზე ცხოვრობს. ჩვენს მიერ გამოკითხული მოქალაქეების უმეტესობა თვლის, რომ საწვავის ფასიზრდა მოსახლეობის კიდევ უფრო გაღატაკებას გამოიწვევს. მიხარდება ზა. ხაზე რამდენად გავლენას იქონებს? ჩემზე? ჩემზე კი თქვენზე. ვა მე რამდენს გამიჯვირებ, იმდენი გავაჯვირებ მგზავრობას. ინ უნდა მოაგვაროს ეს პრობლემა, თქვენ რას ფიქრობთ? საწვავის ფასის მატება. სახელმწიფო. თუმცა აგვარებს? სახელმწიფო არაფერს არ აგვარებს. სახელმწიფო ზის ხალხის კისერზე. წურველებით, გველებით. ძალიან ცუდია. ძნელია ქვეყანაში. აგივეულობა. საწოვის ფასის რდა კიდევ უფრო გააძლიერებს პროდუქციას. რა თქმა უნდა, მაღაზია ხო ყველაფერი. და რამდენად გაუძლევს მოსახლეობა ახლა ყველა ამ. რა ვიცი, ჩვენ ისე მივეჩვიეთ ყველაფერს გაძლევას, ო ალბათ გოუ. შემოშავდა და აგივეული ძიჭი. აი მე საღადა შემოსავლები ქალბატონო და სადა რამე, მაგრამ რა უნდა ქნას? ჯერ აქვენ კიდე შემორჩენილი რაღაცა და იგი ფართხალობენ რა ასე ოროთქვა. ზოვიტყიან რა 1-3-4 თვე. ძალიან გოუჭირდებათ. რა თქმა უნდა, მთავრობამ თუ რამე არ შეცვალა და არ შეიცვალა, ხო? არაფერი საშველი არ ექნება რა. მარშრუტის მძღოლები მგზავრობის ღირებულების გაზრდაზე საუბრობენ, რადგან მათ მიერ გაწეულ ხარჯს 50 თეთრი ვერ ანაზღაურებს. გასაზრებელია, რომ ძალიან ძვირდება საწვავი. აღარ არის ღირებული, მე თვითონ შემოსავლის 80% საწვავში მიდის. და გაწეულია. ძალიან შემცირებულია. ძალიან შემცირებულია. აყოვნეს ხარჯს ვერ ასორებს. მუშაობთ მინუსში. ხალხს ნაგადია. საწვავის ფასის ზრდის გამომწვევ მიზეზებზე უფლებადამცველი ლაშა მესხი მეგატივთან საუბრობს. მისი თქმით, არც სახელმწიფო და არც ბიზნესი მოქალაქეებზე ორიენტირებული არ არის. პირიქით, ისინი უბრალო ხალხს ზარცვავენ. ადამიანზე ორიენტირებული ამ ქვეყანაში არაფერი არ არსებობს და მხოლოდ საკუთარი ჯიბის გასქელებაზე არიან ორიენტირებული და ეს ხდება წლებია. ეს არ არის მარტო 1 და 2 წლის ამბავი. წლების განმავლობაში არა მარტო ეს ბიზნესი, ზოგადად უპასუხისმგებლო ბიზნესი ადამიანების ხარჯზე იწყობს ხელებს და რეალურად ქმნის იმას, რომ ამ ქვეყანაში ცხოვრება არის გაუსაძლის. ეს არის წარმოუდგენელი. სახელმწიფო რა თქმა უნდა უნდა ჩაერიოს. ახლა ოპონენტები ამბობენ, რომ ვითომ უნდა დაიძიოს აქციზი, ანუ უფრო მეტი შეღავათი უნდა მივცეთ ბიზნეს. ხალხის შეღავათზე ვიფიქროთ? ანუ ადამიანებს არ ჭირდებათ შეღავათი, ანუ ბიზნეს მილიონერებს ამათ უნდა ქონდეთ შეღავათები. მიუხედავად იმისა, რომ ლარი დოლართან მიმართებაში გამყარდა ეკონომისტების პროგნოზით, თებერვლის ბოლოსთვის საწვავის ფასი საქართველოში სავარაუდოდ 4 ლარი იქნება.